ხელშეკრულება ხალხთან ჯონ დი ბაღათურიამ ჟურნალისტებს ქართული დასის ახალი ინიციატივა გააცნო პარტიის ლიდერის განცხადებით ქართული დასის უმრავლესობით არჩევის შემთხვევაში პენსია 250 ლარი ხოლო ყველა მარჩენან დაკარგულისა და უნდა შეზღუდული პირის შემწეობა 230 ლარი იქნება ყველა წვრილმანი დანაშაულისთვის დაპატიმრებული პირი გათავისუფლდება შემცირდება პირობითი სასჯელისა და ოჯახები გათავისუფლდებიან დაგროვილი კომუნალური და საბანკო დავალიანებებისგან ან ჩვენ თამშველი სამშო 4-ე უნდა იქნეს განხილული საფესიო რეფორმა და მასშტაბური ამნისტია ხალხისთვის და კომუნალური დავალიანებების ჩამოწერა და აგროველი კომუნალური დავალიანებების ჩამოწერა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და საბანკო დავალიანების საგან გათავისუფლება ასევე უდოს ვადების შემცირება ასევე შეკრებითობის პრინციპის გაუქმება